წვეულებებზე, საღამოებზე, საქმიან შეხვედრებსა თუ მოთურჩვენებებზე დიდი ყურადღება არ მხოლოდ ლამაზ, მიმზიდველ და ტრენდულ სამოს, არამედ ვარცხნილობასაც და მაკიაჟსაც ექცევა. და მეთანხმებით, როდესაც საქმე ჩვენს გარეგნობას ეხება, ყველაზე რთული და საპასუხისმგებლო საკითხია თუ როგორი ვარცხნილობა შევურჩიოთ კონკრეტულ სამოს. ამიტომ გსურსე საკითხი ისეთ ჯგუფს მივანდოთ, რომლებიც მაღალი პროფესიონალიზმით, პასუხისმგებლობითა და გამოცდილებით გამოირჩევიან. დარწმუნებულები ვართ, უპირველეს ყოვლისა ბრენდი ნატალი გახსენდათ, რომლის ჯგუფიც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზეა და არაერთხელ დაუმტკიცებია მაღალი პროფესიონალიზმი. თუ ჩვენს ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მოდური მოვლენით, Mercedes-Benz Fashion Week თბილისით ვიმსჯელებთ, ნატალის სილამაზის სამყაროში ერთ-ერთი ძლიერი და რესპექტაბელური ბრენდია. მეორე სეზონია ნატალი ჩვენი პარტნიორია, ხარისხის გამო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან პროფესიონალური ჯგუფი მუშაობს და შედეგიც სახეზეა. დაგვეთანხმებით, რომ ყველაზე საინტერესო ამბები ბექსტეიჯში ხდება. ამიტომ ჩვენი გადამღები ჯგუფი შეეცადა მოდელების, დიზაინერებისა თუ ნატალი ჯგუფის წამყვანი სტილისტების მუშაობა თქვენთვის სწორედ პოდიუმს მიღმა ეჩვენებინა. და ერთი წელია უკვე, რაც ნატალი ჯგუფი სილამაზის ინდუსტრიაში მოღვაწეობს და ჩვენ მემსახურებით სილამაზეს მუშაობთ მაღალი ხარისხით და ვქმნით მის მოდურ ტენდენციებს. რაც შეეხება Mercedes Fashion Week-თან, უკვე წლებია რაც ურთიერთობა გვაკავშირებს და მემსახურებით მათ. მე ძალიან კმაყოფილი ვარ თვითონ ნატალის ჯგუფით და მათი შემოქმედებით, იმიტომ რომ ძირითადად მოდელს არ აქვს რომ აირჩიოს თავისი ვარცხნილობა, როგორც დიზაინერი არის დამკვეთი ამ ხოშ და მოდელი ემორჩილება უკვე ამ პირობებს, მაგრამ ნუ მე პირადად რა ვარცხნილობაც მიმიღია მათგან, ყველანაირი შედეგი მომწონებია და არ ყოფილა ისე რომ ნატალისგან ნუ კმაყოფილო ყოფილა ან დავრჩენილო. ნატალი ჯგუფის მომხმარებელი ვარ უკვე საკმაოდ დიდი ხანია და რა თქმა უნდა, როგორც ყველა მეც ძალიან კმაყოფილი ვარ და ძალიან კარგი ისეთი ლამაზი მომსახურე პერსონალი ყავს ნატალი ჯგუფს. ნატალის პირველი სილამაზის სალონი თბილისში 1995 წელს გამოჩნდა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელზეც სილამაზის სალონების მთელი ქსელის მუშაობაა დაფუძნებული, კლიენტების ხარისხიანი მომსახურება და მათთვის ინოვაციური პროდუქციის შეთავაზება. ამიტომ ბრენდს არც Mercedes-Benz Fashion Week თბილისზე დავიწყებია, თავისი ერთგული მომხმარებელი და მათ კვირეულის ფარგლებში ახალი პროდუქტი შესთავაზა. ნატალი ჯგუფის მთელი პროფესიონალთა ჯგუფი უდგას Mercedes Fashion Week-ს უკვე რამდენი წელი აგვერდით, რომელიც ზრუნავს მის სილამაზეზე. ყოველწლიურად სიახლეს ვთავაზობთ მომხმარებელს, მის გარეშე არ შეიძლება და რა თქმა უნდა ეს პროექტები, როგორც არის Mercedes Fashion Week-ი და ესეთი პროექტები ძალიან გვეხმარება თვითონ ჩვენი საქმიანობის პოპულარიზაციაში და უფრო მეტად სტიმულს გვაძლევს იმისათვის, რომ მეტი გავაკეთოთ თვითონ ამ ბიზნესისთვის. სოფლიო ვარსკვლავების რჩეული ამერიკული ლაქშერი ბრენდი NCLA მომხმარებელს უმაღლესი ხარისხის ფრჩხილის ლაქებს თავაზობს, რომელიც ბუნებრივი მინერალებითაა დამზადებული. მისი სტრუქტურა კი უნიკალურია თავისი თხელი ზედაპირითა და 21-დღიანი გამძლეობით. ბრენდის პროდუქციაში ასევე შეხვდებით შილაკებს, სტიკერებსა და ნუნების მოვლის სხვადასხვა არომატის მცენარეულ ზეთებს. ასევე ბრენდი NCLA ანტიასაკობრივი თვისებებით ხელისა და ფეხის სკრაბებსა და კრემებს გთავაზობთ. აღსანიშნავია, რომ მის პროდუქციაში ფრჩხილის ლაქების შერჩევა ზოდიაქოს ნიშნების მიხედვითაც კი შეგიძლიათ. ბრენდის ოფიციალური დისტრიბუტორი კი საქართველოში ნატალი ჯგუფი გახლავთ. ნატალი ჯგუფის ოფიციალური წარმომადგენლობით საქართველოში შემოვიდა ისეთი წამყვანი ბრენდი ამერიკული, როგორც არის NCLA. NCLA გახლავთ მსოფლიო ვარსკვლავების რჩეული ბრენდი, მაგალითად მასთან თანამშრომლობს Beyoncé, Madonna და სწორედ ასეთი ვარსკვლავები, როგორც ისინი არიან. ასევე ძალიან ბევრი წამყვანი ბრენდი თანამშრომლობს NCLA-სთან, ეს გახლავთ Gucci, Nike და ასე შემდეგ. სანამ მოდელი პოდიუმზე ფეხს დააბიჯებს და დიზაინერის მიერ შექმნილი სამოსით მოდის მოყვარულების წინაშე წარსდგება, მანამდე მთელი რიგი პროცესებია გასავლელი. ის საზოგადოების ყურადღებას არა მხოლოდ ტრენდული სამოსით, არამედ ვარცხნილობითაც იქცევს, რაც იმ პროფესიონალი ადამიანების დამსახურებაა, რომლებიც მათ სილამაზეზე ზრუნავენ. სტილისტები, რომელიც ნატალი გამომიზარდა, დიდი ხანია მათთან ურთიერთობდა, ამჯერად ძალიან კარგი
კარგად ვიმუშავეთ. და ვთვლი, რომ არის ყველაზე სტაბილური და პროფესიონალური ჯგუფი და ძალიან მიყვარს თვითონ ნატალი. მაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, თქვენ ხედავთ, ძალიან ნორმალურად თანამშრომლობთ ნატალისთან. არაჩვეულებრივად მე არ მიჭირს ენის გამონახვა ადამიანებთან. დიახ, როდესაც პროფესიონალები არიან. ნატალისთან ძალიან დიდი ხნის თანამშრომლობა მაკავშირებს, ძალიან ბევრ პროექტში გვითანამშრომლია და ყოველთვის ძალიან კმაყოფილი ვარ. ჩვენს ქვეყანაში ნატალი ჯგუფმა უკვე 21 წელია დაამყარა ის სტანდარტი, რომლის დამსახურებითაც ხარისხიანი მომსახურება, მაღალი პროფესიონალიზმი და უმაღლესი ხარისხის პროდუქცია ჩვენთვის ფუფუნების საგანს აღარ წარმოადგენს.